ნაციონალურ მოძრაობა ას პოლიტიკა არის ყოველთვის აგებული პიარზე და მე ვფიქრობ რომ ესიც იყო პიარის ნაწილი არავითარი მნიშვნელობა არ აქვს მაგათ აზრს რუსეთისთვის ეს არის ყო სახელმწიფოს პროტესტი ეს იყო ერთ-ერთი პარტიის პროტესტი ოპოზიციური პარტიის და მე ვფიქრობ რომ ამაში არაფერი საშინელი არ არის როგორც ნაციონალური მოძრაობა იძახეს წარსულს არ უნდა დაუბრუნდეთ უნდა გავანგრძოთ გზა წინ და უნდა ვფიქროთ მომავალზე ამის ფონზე ჩემი პასუხი იქნება ის რომ დონდელი ხელისუფლება ანუ ცდილობს დაარეგულირო სიტუაცია და ეს ერთ-ერთი ჩემი აზრით ხელშემშენელი ფაქტორი. ას მოძრაობის თავრობა ყველაზე მეტად არგო და უფრო კეთილი მოუტანა რუსეთს და რუსეთის ხელისუფლებას და ასე რომ მათი ეს დროშის დაწვა ეს არანაირად არის საკაც პატრიოტული ნოტა ეს პირიქით არის მათი პიარ აქცია. არის კულტურული ურთიერთობა ჩვენ თუ რუსეთთან აღვადგენთ დიპლომატიური ურთიერთობას თბილისში მათ შორის საელჩო გამოგიდა რუსეთის დროშას, ანუ არ უნდა აღდგეს ურთიერთობა. ეს ფაქტი უნდა შევაფასო როგორც ვანდალიზმი, ვინაიდან ეროვნულ სიმბოლიკას ეხება საზოგადოების გარკვეული მცირე ჯგუფი, კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის წევრები. ეს მეტყველებს მათ დავალ პოლიტიკურ თვითშეგნებაზე საერთოდ ზოგადად. პრინციპში ეს საკმაოდ დიდი პროვოკაციაც არის, იმიტომ რომ ამას გარკვეული ქვედინებები აქვს და დადგმულია რაღაც კონკრეტული მიზნებისათვის აი სცენარი. მე არ ვამბობ და არც არასდროს არ მითხავს რომ უნდა გიყვანდეს რუსეთი, მაგრამ არც იმას ვამბობ რომ რუსეთი უნდა ბრძოლდეს. რუსეთი არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა და ეს იყო ბავშვების ფესტივალი, ამიტომაც არ ვეთანხმები ამ ფორმას. დროშა შეიძლებოდა ჩამოეხსნათ, მაგრამ დაწვა ცოტა მიუღებელი იყო ჩვენთვის. და რავი ეს არის იმის დამადასტურებელი რომ ნაციონალურ მოძრაობაში არის ხალხი რომელსაც პოლიტიკური ჯგუა ცოტათი არ მოეკითხება რა